2013 წლის 5 მარტის თათბირზე მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა თანამშრომლებს ახალი თანაშემწე წარუდგინა. გამგებლის თანაშემწის მოვალეობის შესრულებას დღეიდან ჯონი შუბითიძე შეუდგება. ახალი დანიშნული ვარ პირველიდან შევუდექი ჩემი მოვალეობის შესრულებას, გავერკვევით ანდათან სიტუაციაში და ამ გუნდთან ერთად რა პრიორიტეტებიც იქნება, რა გამოწვევებიც იქნება, თქვენთან ერთად ვიმუშავებ და გადაწყდებ ეს საკითხი. თათბირზე რწმუნებულებმა საკუთარ ერთეულში შემავალ სოფლებში არსებული სიტუაცია გამგებელს გააცნეს. თათბირზე იმყოფებოდა ჯანდაცვის სამსახურის წარმომადგენელიც. ეთერ ლაფერაძემ თათბირზე მარნეულში მომხდარი ბოტულიზმის შემთხვევაზე გაამახვილა ყურადღება. ასევე კომენტარი გააკეთა ზამთრის პერიოდში გახშირებულ ვირუსულ დაავადებებზე. მან მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდა. ბოტულიზმიანი ავადმყოფი ექვემდებარება მკურნალობას, მართლაც არა, არავინ არ არის. მარტო ერთი ქალბატონი ეს პიროვნება, რომელმაც ამან მიიღო და დანარჩენებმა საბედნიეროდ არ მიიღო. არის მართვით სუნთქვაზე, ინტუბირებულია, მაგრამ მკურნალობას ექვემდებარება. ასე რომ გადარჩება. ყავდა კიდე ერთი პატარა 2 წლამდე ასაკის ბავშვი, რომელიც გრიპის ვირუსით იყო ინფიცირებული, გართულდა და დიალიზზე იმყოფებოდა. ეს ყიზილაშვილში მცხოვრები. ეს ბავშვი მადლობა აღმეც გამოვიდა მდგომარეობიდან და ლეტალობა რაიონში არ არის. ეს იყო ნაწლავური ინფექცია, გადავიდა შემდეგ თირკმლებზე. თირკმლის გამწვავება მოხდა და დიალიზი უტარდებოდა 2 წლამდე ასაკის ბავშვს. ახლა მით უმეტეს თუ კიდე პერიოდი სიცივე იქნება, აცივდება რამოდენიმე დღე, ვირუსი გააქტიურდება სიცივეში და უფრო მეტი მოსალოდნელია შემთხვევების რაოდენობა. ძირითადად მოსახლეობას რაიონში ამ ინფექციით მკურნალობს და ავადდება. თათბირზე განხილვის ძირითადი თემა კვლავ ვაუჩერების დარიგების საკითხი იყო. იმ ოჯახებს, რომლებმაც ვაუჩერი პირველ ეტაპზე ვერ მიიღო, მათ დამატებითი სიების საფუძველზე ვაუჩერები მარტში დაურიგდებათ. გამგეობის თანამშრომლების თათბირზე განცხადება გააკეთა სოფწყალის დირექტორმა გერონტი სივსივაძემ. ძალიან ამაზიანი იყო ჩემთვის 1 მარტს ღამის ეთერში, პირდაპირ ეთერში ვახო სანაიასთან ბატონი ეგრეთ წოდებული ექსპერტი ნიკა ჩიტიძე აღნიშ მე არ ვიცი თუ უნდა ვიყურეთ, მაგრამ ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო. აქ ახლა ჩვენ ვხედავთ ამ დარბაზში ის ძველი შემადგენლობაც, რომელიც ამ შენობაში იყო და ახლები, რომელიც გარეთ იყო. ახლა მე ასე ვსვავ საკითხს და პირველ რიგში ბატონ მალხაზს ვსვავ სამაშკო შეკითხვას, რომელიც მე დავინახე იქაც. სხვები არ მახსოვს რა მოხდა იქ. მე იმ ინციდენტში მე დავზარავდი ფიზიკურად და შეურაცხყოფილი ვარ დღესაც მე. არ არის ეს საქმე დამთავრებული ხო და საერთო სივრცეში ტრიალოზი თითქოს ქართული ოცნება ჩამოიჭრა გამგეობაში და ძალით უნდათ ესე იგი დაეკავებიათ ადგილები. და ეხლა ბატონ მალხაზი მე ამ ხალხთან ერთად გეუბნები თქვენ. იყო თუ არა ჩამოჭრა ქართული ოცნებისგან, დააფიქსირეთ თქვენი აზრი. რატომ ამბობ ამას იცით? თქვენ იყავით იქ, რა მოხდა ძალიან კარგად იცით. და აქ ზოგიერთმა, ვინც ქალბატონებიც არიან, დღესაც არ იციან სინამდვილე რა მოხდა. რატო იცი? აქ შენობაში იყვნენ, გარეთ რა ხდებოდა, არ იცო. თქვენ ხო იყავით გარეთ. და არა, რო არ გითქვია დააფიქსირეთ, ჩამოიჭრა თუ არა ქართული ოცნება გამგეობაში 5 ოქტომბერს. კეთილინებეთ, დაწერეთ და ოფიციალურად მიმართეთ იმას სანაიას, რომ სიცრუე გაავრცელა. რითი გაავრცელა, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. გამოვიდა ეს ნიკა ჩიტაძე და გაავრცელა სიცრუე. გერონტი სივსივაძის კითხვას უპასუხა მუნიციპალური შესყიდვების სამსახურის ხელმძღვანელმა მალხაზ სამაშვილმა. უპირველეს ყოვლისა მინდა დასაწყისშივე ჩემი ღრმა პატივისცემა დავადასტურო ბატონი გერონტის სივსივაძისა, რადგან ჩვენ გვაკავშირებს ერთობლივი კოლეგიალური მუშაობის 6 წლიანი გამოცდილება და მე ბატონ გერონტის მივიჩნევ ერთ-ერთ კომპეტენტურ და გამოცდილ ადგილობრივ თვითმმართველობის მოხელედ. შესაბამისად, ჩემთვის მართლაც გაუგებარია თუ რატომ დაისვა ჩემს მიმართ ამგვარი სახით კითხვა და საერთოდ უფრო მეტიც საჯარო თათბირზე ჩემი როგორც მხარეთ წარმოჩენა. მე საერთოდ არც ის ვიცი ეს რა წყალოდან მოდის საკითხის ამგვარად დასმა და ისაც გაუმართლებად იმაჩნია, რომ კითხვის ადრესატად ბატონმა გერონტიმ დღეს ამირჩია ამ საჯარო თათბირზე მე
და არც მაქვს იმის სულ დიახ მე ვადასტურებ რომ მაშინ როდესაც ეს ინციდენტი მოხდა მე შევესწარი სრულიად შემთხვევით ამ ფაქტს მაგრამ რაც ხაროდან წამოვიდა ეს ინფორმაცია ამას ნამდვილად ვერ დავადასტურებ სულ დეტალები მე არც მახსოვს ნორმალურად იმიტომ რომ ჩვენ მაშინ გამგებლის პირველი მოადგილის მძღოლი წავიყვანეთ სამართლებაში და შესაბამისად მე ის სრული დეტალები არც მახსოვს იმ ინციდენტისა საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის წარმომადგენლები დღეს მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და მედია საშუალებებს შეხვდა. ფონდის დირექტორმა აღნიშნულ საქმიანობაზე ინფორმაცია შეკრებილებს გააცნო და 2013 წლის პირველ საგრანტო კონკურსთან დაკავშირებულ სიახლეებზე ისაუბრა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. შეხვედრის მთავარი მიზანია რეგიონალური ახალგაზრდული ორგანიზაციების მხარდაჭერა. მათი გააქტიურება სააგენტოს კონკურსის შესახებ ინფორმაციის მიწოდება და სხვადასხვა პროექტების დაფინანსება. ირაკლი ჟორჟოლიანის განცხადებით ფონდის წარმომადგენლები შეხვედრებს სხვა რეგიონებშიც გამართავენ. პირადად მე მინდა ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი უშუალოდ აფინანსებს ახალგაზრდულ ორგანიზაციებს, არასამეწარმოო, არაკომერციული იურიდიულ პირებს. ჩვენ გამოვაცხადეთ პირველი საგრანტო კონკურსი 2013 წელს, რომელიც 27 თებერვლიდან 19 თებერვლის ჩათვლით იქნება და ახალგაზრდულ ორგანიზაციებს შეუძლიათ შემოიტანონ პროექტი. ეს ზოგადად საგრანტო კონკურსი ითვალისწინებს 4 ძირითად მიმართულებას, ეს არის ადამიანის უფლებები, ეს არის კულტურულ საგანმანათლებლო ღონისძიებების უზრუნველყოფა, ეს არის გარემოს დაცვა და ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია და საერთაშორისო ურთიერთობები და ამ ფარგლებში შესაძლებელი იქნება პროექტის შემოტანა, რასაც განიხილავს სათათბირო კომისიები და გამოვლინდება გამარჯვებული ორგანიზაციები. ამ ეტაპზე ჩვენ ძველი საგრანტო წესით ვატარებთ კონკურსს, კერძოდ ნებისმიერი ორგანიზაციის წევრთა 2/3 უნდა იყოს 26 წლამდე ახალგაზრდა და ეს უნდა ასახული იყოს უშუალოდ დებულებაში და ამ დებულების წარმოდგენა უნდა მოხდეს ჩვენთან ფონდში, ხოლო შემდგომში გარკვეული პერიოდის მერე ეს წესიც მოიხსნება, რა თქმა უნდა და ხალხს შეიძლება უფრო ახალგაზრდებს შეეძლებათ უფრო აქტიურად ჩაერთონ ფონდის საგრანტო კონკურსებში. პირველი საგრანტო არის 19 მარტის ჩათვლით და მეორე სავარაუდოდ მაისში ან ივნისში უნდა გამოცხადდეს ჩვენი ვარაუდით. ფონდის წარმომადგენლებმა გვაცნობს ყველა იმ პირობის შესახებ, რომელიც წინ უძღვის ამ საგრანტო კონკურსში მონაწილეობას, თუმცა ერთი პირობა, რომელიც გულისხმობს კონკურსში მონაწილე ორგანიზაციის წევრთა 2/3-ის 26 წლამდე ასაკში ყოფნას, ცოტა მიუღებელი აღმოჩნდა დამსწრე საზოგადოებისთვის, ვინაიდან ის აქტიური მოქმედი ორგანიზაციები, რომლებიც მარნეულის მუნიციპალიტეტში მოღვაწეობენ და კონკრეტული მიმართულებებით არიან დაინტერესებული, ნაკლებად აკმაყოფილებენ ამ კრიტერიუმს.